ესე იგი, ჩემო მეგობრებო, რა ხდება აგი რა ხო ხედავ ჭია თუ გაგა მოდი რა შენც უნდა ჩაგვრთო საქმეში რა, მოდი. მოდი, მოდი. მე მეყოფა რაც მაქვს აქ. მოდი აქ, მოდი. ვერავის ვერ გავაუბედურებ, ვერ ჩავდგები შუაში. არა, გაუბედურება არა. უკვე ვათხოვებ, უკვე დასრული გოგოა და თვითონ გადაწყვიტა ხო. და გააკეთებს არჩევანს. ბეჭედი უკვე შოუკვეთე. ბალა. ხო და ბევრი აღარ შემოგვეხმაუროთ. ახლა ბევრი კი ერთი უკვე გავათხოვეთ და აღარ გვინდა მეტი არაფერი. არა, მეგობრებო. აა? ა უკვე გავთხოვდი? არა, შემოგვეხმიანეთო. გაგა! ხო! რა ვახარ? საჯმე რა უნდა ვჯო, მშია, ფეშთან რო ერთობი, მშია. გრეჩიყა მაინც მოხარშევ, ლეა. სამი კვერცხი მაქვს ნაჯავი. ერთმა რა მომწერა, აი შენ და გაგამ გრეჩიყას გოუკეთეთ რეკლამაო. არ იცოდა რა. გრეჩიყას რო ხო მითხარი გოგო, მოდი, რა გინდა? აჩუმად იყარ მეცადინეო ხო ეს რას წერს რა? ბიბლიოთეკა მაქვს აკა, სამზარეულო. მეცადინეო, ხო, კაი, მეცადინე, არ შეგიშლით ხე? აუ, რა მოუხარშია გაგას ბრინჯი! გაგას ბრინჯი, ეს მის სალაფავია. კი არ გამეიარე, უკეთეს თუ სადმე შეჯავჯავე. ხო, მაგრამ წყალი აქვს ბევრი მის ბრინჯი. ამას გავრეცხავ, ახლა გავწურავ და მერე. რა უნდა დღეს ბრინჯი უნდა ჭამო, სვირის ტყემალთან ერთად წითელი თუ მწვანე? ხო, მაგრამ ეს ახლა ყველასთვის გევითვალისწინე, რომ მიძახე მარტო შენ ჭამ ბრინჯსო. ხო, მეც უნდა ჭამ, მე ბრინჯს არ ვჭამ, მე მინდა მწვადი. აგერ წყალწყალა ოსტრი. წყალწყალა ოსტრი. ასე რომ ჩემო მეგობრებო, მიყვარხართ ყველა, გაიხარეთ.